იცით ვინ არის ეს ადამიანი? ولا تحسبن الذين قتلوا დღეს ყველა ყაველაშვილის ვიზიტზე ლაპარაკობს ირანში და ამ თემას მე შევეხები. მაგრამ იქამდე მინდა აი ამ ადამიანზე გესაუბროთ. ეს ადამიანი არის საქართველოს მუსლიმთა სამართლოს შეიხი ჰაჯი ფაიკ ნაბიევი, რომელიც საქართველოსდან ჩასულ სხვა შიიტ სასულიერო პირებთან ერთად უცხო ქვეყნის ტერორისტული რეჟიმის სისხლიანი დიქტატორის აიათოლა ალი ხამენეის სიკვდილს ცხარე ცემლებით გლოვობს. გლოვობენ ირანის ამ აიათოლების რეჟიმის ერთ-ერთ შემოქმედს და ლიდერს მრავალი წლის განმავლობაში, რომელმაც მთელი მისი მმართველობის დროს ათწლეულების განმავლობაში დახოცა 10,000-ობით ირანელი და ეს სულ ცოტა ხნის წინ, როცა გამოსვლები იყო საპროტესტო, 100,000 ადამიანის თუ მილიონობით არა, ჩახოცეს 1000-ობით შეუიარაღებელი დემონსტრანტი პირდაპირ ქუჩებში დახვრიტეს. ეს არის რეჟიმი, სადაც ქალებს ქვით ქოლავენ, ბავშვებს ქუჩაში ხოცავენ და ტერორისტულ იდეოლოგიას ავრცელებენ ყველგან მსოფლიოში. და სადაც ამას წარმატებით ახერხებენ, იქ არის ნგრევა, მსხვერპლი, სისხლისღვრა. ამაზე ჩვენ წელი ვიდეო ჩავწერეთ და შეგიძლიათ ნახოთ აქ კომენტარებში იქნება, მაგრამ ხშირად უნდა შევახსენოთ ხოლმე ყველას. ყველგან სადაც გავლენა მოიპოვეს, ლიბანში, სირიაში, იემენში, სხვაგან, სადაც რეჟიმი აფინანსებდა ათობით ტერორისტულ აქტს მუსლიმი მოქალაქეების და მოსახლეობის წინამდებ. ყველას წინამდებ ვინც მათ რამე განსხვავებულ სიტყვიდან წინ აღუდგებოდა, ყველგან ბოროტებას თესავდნენ. ყველაზე სისხლისმელი ცნობილი არის ჰეზბოლა და ჰამასი, მაგრამ ამის გარდა უამრავი სხვა ქსელი ქონათ მათ. და ეს არის რეჟიმი, რომელიც აი ამ ადამიანის და მის გარშემო გარემოცვის მეშვეობით საქართველოში ავრცელებს ივანიშვილის რეჟიმის ხელშეწყობით, ანუ მოქმედობით ან ორივე ერთად, აი მაგ იდეოლოგიას, ამ გავლენის ქსელს ქმნის. ამ ადამიანების და აი ამ საქცილეს, ამ ბოროტების ხადაგებას ახდენს, რომ სამაგალითო იყოს ამ ბოროტების ჩამდენები ჩვენი ახალგაზრდებისთვის და ბავშვებისთვის. სულ ცოტა ხნის წინ ორი კვირის წინ ფონიჭალაში და მარნეულში თასუას რელიგიური მსვლელობა იყო და იქ რადიო თავისუფლების ჟურნალისტებმა ანასტასია არაბულმა კვლავ გადაიღო აი ბავშვები და ახალგაზრდები მაისურებით აი ამ ბოროტების კულტის მიმდევრების და ამ ტერაქტების ჩამდენების, ანუ გრძელდება აი ეს განდიდების კამპანია, ტვინის გამორიცხვა და ინდოქტრინაცია ჩვენი მოქალაქეების ამ ბოროტების იდეოლოგიით. აი ეს ხალხი, რომელიც ახლა იქ იყო და გლოვობდა ცხარე ცრემლით ამ ამბავს, ახლა დაბრუნდება საქართველოში და აქ გააგრძელებს მართვას უნივერსიტეტების, ორგანიზაციების, ფონდების, მედრესეების, მეჩეთების, სადაც პირდაპირ მიმდინარეობს ტერორისტული იდეოლოგიის გადაგება, აი ამ ბოროტების კულტის მიმდევრების იდეალიზაცია და ახალგაზრდებისთვის და ბავშვებისთვის სამაგალითოდ მოყვანა, ირანის რევოლუციური გვარდიისთვის მიმდევრების რეკრუტირება საქართველოს მოქალაქეებს შორის. აი ამას გააგრძელებენ ისინი ივანიშვილის რეჟიმის პირდაპირ ხელშეწყობით, ან ირიბი ხელის არ შეშლით, ხო? ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ ეს ამბავიც, ხო, რომელზეც ყველაზე მეტი ყურადღებაა ცალკე აღებული ყაველაშვილის, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის სტუმრობა ამ პროცესიისას. აქ ამ წამს ჩემი აზრით თავარი არ არის ის დისკუსია, სწორია თუ არა დიპლომატიურად ჩასვლა ყაველაშვილის ამ პროცესიაზე. იმიტომ რომ ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ზოგჯერ ტრული სახელმწიფოს ან ძალიან ბოროტი ტირანიების და ავტორიტარული რეჟიმების მიმართად საგარეო პოლიტიკური ამოცანებით რაღაც მსგავსი ჟესტები შეიძლება საჭირო იყოს, მომხდარა ბევრჯერ. საგარეო პოლიტიკა ეს რაღაცა არის, ახლა ფაშინიანი იყო ჩასული, თუმცა ხა იქვე უნდა თქვას, რომ ალიევი არ იყო ჩასული. მე რა თქმა უნდა ვთვლი, რომ არასწორია, არა მარტო მორალურად, არამედ ცუდი კომპრომისი არის ეს ჩასვლა. ყველა შემთხვევაში ყველაფერ თავს რო დავანებოთ, ვერაფერს ვერ მივიღებთ ჩვენი ეროვნული ინტერესებისთვის და ვერაფერს თავიდან ვერ ავიცილებთ იმითი, რომ ჩავედით. მანდ არ არის ის ფასი, რომელიც საქართველოს ეროვნულ ინტერესებში არის, თუნდაც აი ესეთი მორალური კომპრომისის ხარჯზეც კი. მაგრამ ეგ არ არის მთავარი. მთავარი არის ამ კონტექსტში, როცა ყაველაშვილი ჩადის, როგორი არის ივანიშვილის რეჟიმის პროპაგანდა, რა კონტექსტში ზის ეს ყველაფერი. და თქვენ ახლა ნახავთ, აი ამის პარალელურად რა გზავნილი აქვთ ივანიშვილის რეჟიმის პროპაგანდისტებს, პირდაპირს და ირი პროპაგანდისტებს და ჩვენ ვიცით, რომ ეს მათი ინფრასტრუქტურაა, ხო, როგორ აქვთ, ზოგი უფრო რადიკალი ყავთ, ზოგი უფრო ზომიერი, მაგრამ საერთო გზავნილი რა აქვთ. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი სომხეთის, თურქეთის, აზერბაიჯანისა და რეგიონის სხვა ლიდერებთან ერთად გაემგზავრა თეირანში ალი ხამენეის სამძიმარზე, რაც ძალიან სწორი იყო, რადგან ირანი არის ჩვენი რეგიონის ნაწილი, იმპერიალიზმმა და ამერიკულმა სიგიჟეებმა დაგვავიწყდა, სად ვდებარეობთ, საიდან მოვდივართ და რა ხდება ჩვენს გარშემო. სამეზობლოში ამ ხელა ისტორიული ფიგურა გარდაიცვალა, ვისთვის ასეთი, ვისთვის ისეთი, საკუთარი ხალხისა და ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობისთვის და შიიტებისთვის მთელ მსოფლიოში სულიერი ლიდერი, წავიდეს კი არა, მართლა რატო გზაში არ არის, რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან სწორი დიპლომატიური ნაბიჯი, როდესაც ამერიკის იმპერიალიზმის
სხვერპლს და ირანის ლიდერს უსამძიმრებთ. ალი ხამენეის სიკვდილზე ვისაც გონიათ რომ კაი რამე მოხდა ეს მე მგონია რომ თვითონ თავად იყო ამის ესე იგი ინიციატორი თქო ვერ ვიტყოდ, მაგრამ არ გასულა იმ რეზიდენციიდან 90 წლის იყო, შესწირა თავი და გადაზარდა იმ ჯიჰადში რაშიც გადაზარდა. დღევანდელი ირანის რესპუბლიკა არის ანტიიმპერიალისტური რესურსებით უმდიდრესი სახელმწიფო, რომელიც ძალიან დადებითად არის განწყობილი და ირანმა შეძლო ძალიან დიდი გარღვევები გააკეთა ისლამური რევოლუციის მერე ეკონომიკურად, სოციალურადაც, მეცნიერების კუთხიდან, ნანოტექნოლოგიები და ასე შემდეგ. ირანი ეს არ არის ხელწამოსაკრავი ძალა, ეს არის ინსტიტუციურად გამართული სახელმწიფო და ჩვენთან არის წარმოდგენა, რომ აი ქალების უფლებისა და ქალები არიან 50%-ზე მეტი იმ მეცნიერებებისა, ვინც ქმნიან სამხედრო დრონებს ირანში, რომ იცოდეთ. და ძალიან ძლიერი არის ქალების განათლება ტექნოლოგიურ მეცნიერებებში. აქ რაც თქვენ ნახეთ, ერთია ის სასულიერო პირები, რომელიც პირდაპირ ტვინის გამოცდას ეხდევიან, ხო, პირდაპირ გზავნილი აქვთ ახალგაზრდების და ბავშვების რეკრუტირებას ახდენენ ამ ბოროტების კულტისთვის. ამას გარდა ჩვენ მოქალაქეებს, მათ შორის ამ თემში მცხობ ჩვენ მოქალაქეებს, ესმით ცენტრალური ხელისუფლებისგან, ანუ მთავრობისგან, ვისაც ძალაუფლება აქვს და რეჟიმი აქვს, აი ეს გზავნილები. ანუ პირდაპირ რეკრუტირება ადგილზე, ხოლო ცენტრალური ხელისუფლებისგან არათუ დაპირისპირება ამ იდეოლოგიასთან. პირდაპირ გზავნილები არის ირანის ამ რეჟიმის ნორმალიზაციის. რომ ბოროტება არის დასავლეთი და ამერიკა და ეს რეჟიმი და ეს აიათოლა არის მსხვერპლი, წამებული და უფრო შორს მიდია, რომ თურმე კარგი განვითარების მაგალითი არის ირანი. ესაც ეს უბედურება ყველაფერი ხდება, ქალებს რო ქოლავენ და ქუჩებში რო ხოცავენ, ეს ყოფილა თურმე იქ წინ მიდის ყველაფერი. ანუ წარმოიდგინეთ, ადგილზე რადიკალური ინდოქტრინაცია, ხოლო ცენტრალური ხელისუფლებისგან ამ ყველაფრის ნორმალიზება, ანუ საზოგადოებას ატყუებენ, რომ საგანგაშო არაფერი არ არის და ჩვენ მოქალაქეებს ვის რეკრუტირებას სახდენენ, იმათაც ესმით, რომ ცენტრალური ხელისუფლებისთვის ეს მხარე, ეს ბანაკი, აი ამ აიათოლების არის მის არათუ მისაღები რაღაცებში დადებითიც კი და ბოროტება და აგრესორი არის დასავლეთი ამერიკა და ევროპა. აი ეს არის კონტექსტი. არანაირი უცხო ქვეყნის გავლენებს ამ ქვეყანაში ადგილი არ აქვს. ბოლო რაც ყველაზე მავნებლური გავლენები იყო NGO სექტორში, ვფიქრობ რომ ისიც გამჭვირვალობამ რაღაცნაირად დაარეგულირა და აღმოფხვრა. თქვენ გინდათ რომ რაღაცა დაპირისპირება თუ შუღლი გააღვივოთ რელიგიურ ნიადაგზე, ნამდვილად არ გამოგივათ, ამიტომ მიეცით ადამიანებს თავისი აღმსარებლობის ნორმალურად წარმართვის შესაძლებლობა. და ეხლა შეხედეთ ვისთან ერთად არის აქ ნახავთ ყაველაშვილი ეს ადამიანი ახლა ლუკა ეხვაია. სანამ ამ თანამდებობას დაიკავდა და ეხლა არის მრჩეველი თუ არ ვცდები პრეზიდენტის, ხო, ოფიციალურ თანამდებობა აქვს. მან შექმნა ესეთი მედია პლატფორმა ფუკოს კანკარა ერქვა, როგორი ინტელექტუალური სახელი დაარქვეს, თუმცა სინამდვილეში რა არის ფუკოს კანკარა და რა გზავნილი აქვს ნახავთ ეხლა თქვენ. ქაოსი დაორგანიზდა სამხედრო დარტყმის ლეგიტიმაციისთვის. ანუ ისლამურ სახელმწიფოს ჩამოუშვით ეკონომიკას, იქნება დიდი დემონსტრაციები, რეჟიმით სასტიკად უპასუხებს და ირანელი ხალხის გადამრჩენის როლს ამერიკა იკისრებს. ხამენეი მოკლეს, მაგრამ ამით ირანს ვერ დაამარცხებს. მიუხედავად ამ ტაქტიკური გამარჯვების, თქვენ თვითონ დასვით კითხვა, რომელი უფრო საშიშია? 86 წლის ცოცხალი ხამენეი თუ წამებული მოკლული ხამენეი, რომლისთვისაც შურისძიება წყურია მთელ შიიტურ სამყაროს. ხამენეის სიკვდილს მოყვა ჯიჰადი. კიდე ერთხელ რომ შევაჯამოთ, ყაველაშვილთან დაკავშირებული პირი არის ამ გზავნილის მატარებელი, ამას გარდა მთელი გირლიანდა აქვს გაშლილი პროპაგანდის, მათი ოფიციალური პროპაგანდის ორგანოების და ვითომ რაღაცა ცალკე არსებული, მაგრამ რეალურად ყველამ კარგად ვიცით, რომ მათი გზავნილების განხმოვანებელი ამაზრზენი პროპაგანდისტების სახით და ამ პროპაგანდის მთავარი ამოცანაა, როგორც ვთქვი, ერთის მხრივ ჩვენი საზოგადოება მოატყუონ, რომ არაფერი საგანგაშო არ ხდება და მეორე, უფრო მეტიც ირანი ეგ სამყარო ეგ სულ შეიძლება ითქვას ფასეულობები რაც აი ამ აიათოლების რეჟიმის აქვს, მისაღებია, ნორმალურია და იმ გლობალურ არჩევანში, რომლის წინაშე საქართველოს დგას, როგორი ქვეყანა გვინდა ვიყოთ, შიგნით როგორი გვინდა ვიყოთ, ეს არის კარგი მაგალითი, ან ნორმალური მაინც და დასავლეთი ამერიკა და არის მტერი. აი ამ ყველაფერს ერთობლივობაში თუ შევხედავთ და კიდევ ერთხელ, იმაზე კი არ გვექნება ფოკუსი, რომ რატო ვაწყენინეთ ამერიკას ან დასავლეთს, ზოგჯერ ესეც მესმის ხოლმე, რომ აი თვითონ ვიღაცისთვის ვაკეთებთ ამას ახლა. საგარეო პოლიტიკაში ეგეც ფაქტორია, ხო, ვინ გინდა მოკავშირე იყოს. მაგასაც ისევ თავს ვანებებ. ამ ყველაფერს თუ შევაფასებთ, ვნახავთ, რამხელა საფრთხეა ქვეყნის შიგნით რა განწყობილების, რამხელა დანაღმული ველის შექმნას ვაკვირდებით ახლა ჩვენ ივანიშვილის რეჟიმის პირდაპირ და ირიბი ხელშეწყობით. და რატო არის აუცილებელი რომ ჩვენ საზოგადოებას რაც შეიძლება ფართოდ გავაგებინოთ რა მასშტაბის არის ეს საფრთხე. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს რომ ეს არის რეჟიმი ივანიშვილის რეჟიმი, რომელიც ქვეყნის შიგნით ტროტუარზე დგომისთვის მის ოპონენტებს ჯის,
ონლაინ კრიტიკისთვის, წავე შეფასებებისთვის აჯარიმებს და ციხეში უშვებს, ბოროტების კერად მიიჩნევს პოლიტიკურ ოპონენტებს, ზოგადად ვინც მას თავს ესხმის და მას დასავლეთის ამერიკის და ევროპის სახიფათო აგენტებად აცხადებს და არიშურებს რესურსს მათი პოლიტიკური თავისუფლების შესაზღუდად და მეორე მხრივ ეს ხალხი ვინც ახლა იქ წასული არის და გლოვობს აი ამ ბოროტების კულტის მიმდევარს ჩამოვა საქართველოში და გააგრძელებს ამ საქმიანობას ტერორიზმის მხარდაჭერას იდეალიზაციას იმათი ვინც ბოროტების კულტს გადაგებს ეს არის ჩვენ წინაშე დღეს არსებული ვითარება და ამიტომ არის აუცილებელი რომ რაც შეიძლება მეტმა მოქალაქემ გაიგოს ამ საფრთხის შესახებ და ვისაც აინტერესებს შეუულიათ ნახოს კიდევ ერთხელ ჩვენი ცოტა უფრო ვრცელი მიმოხილვა ამ ამბის რომელიც აქ კომენტარებში არის ისევე როგორც ის მოხსენება სადაც დეტალურად არის აღწერილი მთელი ეს ქსელი ჰადსონის ინსტიტუტის გიორგი კანდელაკის და ლუკოფის და ტაბულას და რადიო თავისუფლების განსაკუთრებით რეპორტაჟები ამ თემასთან დაკავშირებით ყველა ჩვენო მოქალაქემ რომლის მოტყუებასაც ეს რეჟიმი ცდილობდა თავის პროპაგანდით რომ ვითომ მშვიდობას იცავენ და მათი მანევრები არის ჩვენი მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე რომ ნახოს რომ პირიქით დღევანდელი ამწამიერი მათი ინტერესების გამო და მათი ბუნებრივი მოკავშირეების გამო საქართველოს მტრებთან, რუსეთთან და მის მოკავშირე ირანთან ისინი უზარმაზარ ნაღმს გვიტოვებენ მომავალში ჩვენ ქვეყანას. და ამიტომ ბევრჯერ გვითხოვს და ეხლა უნდა გავიმეოროთ სანამ საუბედუროთ ეს რეჟიმი გვყავს ხელისუფლებაში ყველაფერი უნდა ვქნათ რომ იგრძნონ საზოგადოების წნეხი ამ თემაზე რომ რაღაც შემაკავებელი ეფექტი მაინც არ იყოს რომ კიდევ უფრო მეტი ზიანი არ მოგვიტანონ სანამ ძალაუფლება აქვთ მაგრამ საბოლოო ჯამში ამ რეჟიმის ივანიშვილის და მისი პოლიტიკური არარაობების გარემოცვის ჩამოცილება ძალაუფლებიდან აუცილებელი პირობაა იმისთვის რომ ეს ნაღმები გავანეიტრალოთ და ავაშენოთ ქვეყანა სადაც ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება თავისუფლება და ბედნიერებისკენ სწრაფი უფლება იქნება დაცული